პირდაპირ ეთერში და ამავე თემაზე თვითმართველობის კომიტეტის თავმჯდომარე ზაზა გაბუნია ამ წუთებში ბრიფინგს მართავს, რომელსაც პირდაპირ ეთერში ვრთავთ. მოგესალმებით. მე მინდა სპეციალური ბრიფინგით გამოვეხმაურო ბორჯომში განვითარებულ და მიმდინარე მოვლენებს და ძალიან მარტივად ვთქვათ, რა არის სიმართლე და რა არის ტყუილი. ტყუილი გახლავთ ის, რომ თითქოს ქართული ოცნების ფრაქცია ბორჯომში ითხოვს ხელფასების გაზრდას. სინამდვილეში ქართული ოცნების ფრაქცია ბორჯომის აკრებულოში ითხოვს, რომ რიგით საჯარო მოხელეებს, ტრანსპორტის მძღოლებს, პედაგოგებს, დამლაგებლებს, რომელთაც ბორჯომის აკრებულოს ოპოზიციური ჯგუფების გაჯიუტების თუ დესტრუქციის გამო სამი თვის განმავლობაში არ მიუღია ხელფასი, აი ამ ადამიანებმა, რომლებიც ყოველდღიურად მუშაობენ იმისთვის, რომ ბორჯომელებს მიეწოდებოდეს მუნიციპალური სერვისები, სამი თვის შემდეგ, უხელფასოდ მუშაობის შემდეგ მიიღონ ხელფასები. ეს არის ფრაქცია ქართული ოცნების ინტერესი, მოსახლეობის ინტერესი, იმ რიგითი საჯარო მოხელეების ინტერესი, რომელთაც არაუღიათ, კიდევ ერთხელ ამბობ, ბორჯომის აკრებულოს ოპოზიციური ჯგუფების გაჯიუტების გამო ხელფასი სამი თვის განმავლობაში. მე მოუწოდებ ბორჯომის აკრებულოს ოპოზიციას, რომ დავდგეთ პარტიულ ინტერესზე მაღლა, იმიტომ რომ ტრანსპორტის მოძრაობა, პედაგოგების ხელფასი, დამლაგებლების ხელფასი, ბორჯომელებისთვის სერვისების მიწოდება მუნიციპალური დგას მიღმა ყოველგვარი პოლიტიკური პროცესებისა და ამ კინკლავებით, რომელსაც ოპოზიციას თავაზობს თელს ქალაქს, არ უნდა დაზიანდეს ბორჯომელების ინტერესები. ამავდროულად მე მინდა შევეხო იმასაც, რომ სამწუხაროდ გუშინ თბილისიდან ჩასული პარლამენტარების ჩასვლამ ზოგადად იმის ნაცვლად, რომ საღი აზრით განვითარებულიყო ის პროცესები და კონსენსუსისკენ წასულიყო, საკრებულოს წევრებს გამოეძებნათ ამისთვის რესურსი, თბილისიდან ჩასულმა პარლამენტარებმა პირიქით მოახდინეს ესკალაცია პროცესების, გაძავა პროცესების, იმიტომ რომ თბილისიდან ჩასული პარლამენტარების ამოცანა არ უნდა ყოფილიყო იქ საქმის გარჩევა, გარკვევა, შუბლმიბჯენილი და ცხვირმიბჯენილი დიალოგები და გაწევა ძველბიჭურად, რაც ჩვენ ვიხილეთ. სამწუხაროა, მაგრამ ასეთი ფაქტები ვნებს თვითმართველობის გამართულ და დამოუკიდებელ ფუნქციონირებას. ასევე მე მინდა შევეხო იმ აბსოლუტურად არაადეკვატურ ბრალდებებს, რომ თითქოს იქ პოლიცია საზოგადოების წესებს არიცავდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქ პოლიცია იყო მოწოდების სიმაღლეზე, არის ახლაც მოწოდების სიმაღლეზე და იქნება ყოველთვის, იმისთვის რომ ჩვენი საზოგადოების ინტერესები და უსაფრთხოება იყოს დასული. უმნიშვნელოვანი საკითხია და ხაზგასმით უნდა ვთქვათ, რომ არის პარტიული ინტერესი, რომ ჩაიშალოს, ხელი შეეშალოს, პარალიზება მოხდეს ბორჯომის ქალაქის საქმიანობის და სერვისების საზოგადოების მიწოდების, მაგრამ ბუნებრივია ამას ხალხს არ დაუჭეს ფრაქცია ქართული ოცნება. მე მოუწოდებ ოპოზიციონერ დეპუტატებს ბორჯომის აკრებულოში იფიქრონ იმ დამლაგებლებზე, იმ ტრანსპორტის მძღოლებზე, იმ ბაღების პედაგოგებზე, რომელთაც აი ამ გაჯიუტების გამო ვერ მიიღეს ხელფასები სამი თვის განმავლობაში, დაადგნენ აი ამ რაღაცა ვიწრო პარტიულ ამოცანებზე მაღლა და არ შეაფერხონ ბორჯომის აი ამ ქალაქის განვითარების შესაძლებლობა. დიდი მადლობა.